2.48-ის პირველი. 2-ს პლუსა გამრავლებული 2-ს მინუსაზე და გამრავლებული 4-ს მინუს a-ს კვადრატზე. რო დავაკვირდეთ აქ პირველ ორ ფრჩხილს, გვაქვს a მინუს b, a პლუს b-ზე ფორმულა, ანუ a კვადრატს მინუს b კვადრატზე. A-ს მაგივრად გვაქვს 2-იანი, b-ს მაგივრად a. ანუ ჯერ პირველი ორი ფრჩხილი რო გავხსნათ, უნდა დავწეროთ 2-ის კვადრატს მინუს a-ს კვადრატი. ეს გამრავლებული 4-ს მინუს a კვადრატზე. ეს უდრის 2-ის კვადრატი არის 4, ანუ 4-ს მინუს a კვადრატი გამრავლებული 4-ს მინუს a კვადრატზე. ანუ ეს იგივეა რაც 4-ს მინუს a კვადრატი კვადრატში. ეს უკვე a პლუს b-ს კვადრატის ფორმულაა, ანუ a კვადრატს 4-ის კვადრატს მინუს 2 გამრავლებული. გაურკეცებული გვინდა ორი რიცხვის ნამრავლი, ანუ 4 ჯერ a და პლუს მეორე რიცხვის კვადრატი, ანუ a კვადრატის კვადრატი. უდრის 4-ის კვადრატი არის 16, მინუს 2 ჯერ 4 არის 8a და a-ს კვადრატი კვადრატში არის a ხარისხად 4. ანუ ეს მივიღეთ 16-ს მინუს 8a-ს პლუს უფრო სწორად აქ 8a კვადრატი უნდა. ანუ 4a კვადრატი აქ, 8a კვადრატი აქ. ანუ 16-ს მინუს 8a კვადრატს პლუს 4a ხარისხად 4.